ზეცისას ეძებდეთ, ზეცისას ეძებდეთ. რა არის ეს ზეცისას ეძებდით? რა არის ეს? ეს არის ის, რომელიც კიდე კაი რომ ბოლომდე ვერ გძნობ, თორე გული გაგვისყდებოდა, ვერ დავიტევდით ამას. რა არის ეს, სადაც ქრისტე ზის ღვთის მარჯვნივ და აპოკალიფსში გვეუბნება, სადაც მე ვზივარ მამის მარჯვნივ, შენც უნდა მოხვიდე დაждეთ ჩემს მარჯვნივ. გალაქტიკების შემოქმედის მარჯვნივ უნდა დავჯდეთ ჩვენ. როგორც ღმერთნი, ჩვენსა და ქრისტეს შორის განსხვავება მხოლოდ იმაში იქნება, რომ ის არსით ღმერთია და ჩვენ მადლით, მაგრამ მდგომარეობით ჩვენ ვიქნებით ისეთი, როგორიც ის არის. იმიტომ რომ იქ ვიჯდებით, სადაც ის ზის. აი ეს დიდებულება გველოდები. მაგრამ ამისათვის საჭიროა, რომ ზეცისას ვფიქრობდეთ და არა მიწისას და ის ადამიანები, რომლებიც ცოდვის გამო კი არა, არამედ იმის გამო, რომ რაც დაშვებულია, მათი ცხოვრების აზრისი გახდა, რაც დაშვებულია, ამიტომ ისინი ფიქრობენ არა ზეცისას, არამედ მიწისას. და არ ეცალათ რა, აი ადამიანი რომ მოდის, არ ეცალა რა, ქრისტესთვის არ ცალია ადამიანს. ამიტომ გეუბნება ზეცისას ფიქრობდეთ და არა მიწისას. მიწა არ არის ცოდვა. ცოდვა არის, როცა მიწა ხდება ცხოვრების აზრისი. ცხოვრების აზრისი გახდა მათთვის მიწა, ამიტომ ისინი ღმერთს ცილდებიან და მრისხანებს მერე უფალი და ამბობს, რომ არავინ მათ კაცთაგან გემოიხილოს სერობისა ჩემის.